ახლა კი შემოგვიერთდება სწორედ გახარია საქართველოსთვის წარმომადგენელი დიმიტრი ცკიტიშვილი, რომელიც ახლა ჩვენთან ერთად ისმენდა მათ შორის ამ არგუმენტებსა და ამ შეკითხვებს და დიმიტრისთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. დარწმუნებული ვარ პირველ რიგში თინა ბოკუჩავასთან დაკავშირებით თქვენი პერსონალური და ალბათ პარტიის პოზიციის გახმოვანების სურვილიც გაქვთ, ამიტომ პირველ რიგში როგორ შეაფასებდით იმას, რის თაობაზეც დღეს დილით უკვე ცნობილი გახდა მთელი საზოგადოებისთვის. კი, მოგესალმებით, პირველ რიგში მე გამოხატე ჩემი პირადი პოზიციაც და კოლეგის მიმართ, რომელიც მიუხედავად ჩვენი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, შეხედულებების განსხვავებებისა, საჭიროებს, ასე ვთქვათ, სოლიდარობას და მხარდაჭერას თითოეული ჩვენთანგანის, იმიტომ რომ ის სიტუაცია, რომელიც მან აღწერა და მე არ მაქვს არანაირი უფლება არ დავიჯერო, რომ მას ამის ეჭვის საფუძველი აქვს, იყო ორკესტრირებული ან მინიმუმ დაშვებული ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ესეთი რაღაცები არ ხდება. ჩვენ ისიც გვესმის, რომ რაღაცა არ მინდა ახლა სიღრმეში სპეკულაციებში ან ანალიზში შევიდე ამ პროცესში, მაგრამ ეს რომ ჩამოწმენდილდა 7 წლის მერე რაღაცა თავიდან განმეორდა, ეს არანაირი ხო, ეს თავისით რო არ გაუჩნდა ეს სურვილი და ეს რაღაცა სხვა საქმესთან რო გვაქვს კავშირი და ეს რო არაორდინალური, არადემოკრატიული, არაცივილიზებული ქვეყნისთვის დამახასიათებელია, რაზეც პასუხისმგებლობა ბუნებრივია ხელისუფლებას გააჩნია, ნუ ეს ცალსახაა. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, თუმცა ამ შემთხვევაში რა უნდა ვთქვათ, თვითონ სიმძაფრეს ძენს ის ფაქტი, რომ რაც მოხდა ვიდეოს შინაარსს გათვალისწინებით, უშუალოდ ივანიშვილის ოჯახს ეხება, ოჯახთანაა დაკავშირებული, ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ მე რაღაც თვით ინიციატივის კომპონენტებზე ვილაპარაკე და ამის ძალიან ბევრი მაგალითი ხო, არსებობს შესაძლებელია. ეს მეტყველებს იმაზე, რომ იცით, თვით ინიციატივაც ხო, როგორი შემთხვევა, თვით ინიციატივა ყოველთვის არის შედეგი იმ პოლიტიკური დისკურსის, რომელსაც აი ამ კლიმატის ამ კლიმატის, ესე ვთქვათ, მეტასტაზები ყოველთვის გამოვა სხვადასხვა ფორმით. ამიტომაც მე არ ვიცი ეს ორკესტრირებული იყო ივანიშვილმა პირადად დაგეგმა თუ არა, ეს არ ვიცი, ბუნებრივია და არც არავინ არ იცის, ეს საკმაოდ საფუძვლიანი ეჭვებია, რომელიც გამოთქვა თინამ და მე არ მაქვს უფლება რომ ამ ეჭვებს არ დავეყრდნო და სურათს რომელსაც ვხედავთ, იმიტომ რომ ესეთი რაღაცები არის ყოველთვის ხდება იქ, სადაც არსებობს სიმსივნე, რომელიც თავისი მეტასტაზები სად და როგორ გამოვა, არ ვიცი. თუმცა არც იმას გამორიცხავ, რომ რაღაცა მიზანმიმართული დაგეგმილი პროვოცირებაც იყო, რომელიც ქვეყანაში ამაზე ყველაფერზე პასუხისმგებელი არის ხელისუფლება და პოლიტიკოსი, ნუ ცალსახაა, რომ პოლიტიკოსი ქალის მიმართ არის ეს განხორციელებული, მისი ოჯახის ტერორი, შესაბამისად, ჩემი და ჩვენი პარტიის, ასე ვთქვათ, სოლიდარობა თითოეულ პოლიტიკოსს, რომელსაც ესეთი შეიძლება მსხვერპლი იყოს პოლიტიკური ტერორის. ჩვენ ვართ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღების, თუმცა პოლიტიკური გადაწყვეტილება, როგორც მათ შორის დღეს თქვენი პარტიის ბრიფინგზე გაისმა, მიღებულია თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით. ყოველ შემთხვევაში ასე ითქვა, რომ კი აღარ ფიქრობენ, არამედ ეს ფაზა გავლილია გახარია საქართველოსთვის. შეგვიძლია თუ არა ჩავთვალოთ, რომ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა უკვე უპირობო გადაწყვეტილება არის გახარია საქართველოსთვის? არა, უპირობო არაფერი ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ უპირობო შეიძლება არ იყოს, იმიტომ რომ ძალიან კიდე ბევრი დრო არის. ჩვენ პირობებს აღარ აყენებთ, მაგიტო გეკითხა. იცით რა, პირობები შეიძლება ჩვენ ბევრი დავაყენოთ, პირობები არის ისიც, რომ პოლიტპატიმრები უნდა გათავისუფლდნენ, პოლიტპატიმრები ასე არის, რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს, ახალი არჩევნები საპარლამენტო და ასე შემდეგ. ანუ ეს პირობები არის, უბრალოდ ეს პირობები არ სრულდება, ჩვენგან დამოუკიდებლად არ სრულდება და ჩვენ ამას გავაგრძელებთ თუ არ გავაგრძელებთ, როგორც ჩანს ხელისუფლება ამ კუთხით არ ცდილობს არანაირ, ასე ვთქვათ, არც დგამს არანაირ შემხვედრ ნაბიჯებს და ეს მოცემულობა გვაქვს ეს ადამიანები ამას არ აბავთ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობის. კიდევ ერთხელ საბოლოო გადაწყვეტილება მაინც იქნება აგვისტოში, თუმცა დიდწილად პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პოზიცია არის, რომ უნდა მიიღოს პარტიამ მონაწილეობა არჩევნებში, თუმცა კიდევ ერთხელ საბოლოო გადაწყვეტილება არ არის მკაფიოდ, რომ ჩვენ ყველა შემთხვევაში ვიღებთ მონაწილეობას, ესეთი არ არის, თუმცა პარტია ემზადება არჩევნებისთვის, პარტია ამ მიმართულებით მუშაობს, თუმცა კიდევ ერთხელ ჩვენ არ უნდა შევხედოთ ამ არჩევნებს როგორც პროცესს რაღაცა ნორმალიზების, რომ თითქოს ახლა პარლამენტი, ესე ვთქვათ, არალეგიტიმურია, მაგრამ თვითმმართველობა რაღაცა არის, რაღაც კომუნალური პრობლემების გადაწყვეტის სივრცე. ეს ესე არ არის. და ესე არ და კითხვაც დაახლოებით ამაზე იყო, რა შეიძლება გააკეთო და რა შეიძლება გაეკეთებინა მაშინ, როცა 21-ში როცა იყო ოპოზიციას მეტნაკლებად კარგი შედეგი. მათ შორის ოპოზიციის თანამშრომლობის კონკრეტული ფაქტები იყო მოყვანილი და ამანაც ვერ გადაწონა ხელისუფლების მიერ ხელისუფლების უზურპირების კონკრეტული მაგალითები კი, იმიტომ რომ მოცემულობაც უნდა შევთანხმდეთ, 21 სულ სხვა მოცემულობა იყო 22-დან, სრულიად სხვა მოცემულობაში გადავდივართ. ეხლა კიდევ 21-ის არჩევნები იყო გარკვეულწილად მართლა თვითმმართველობის არჩევნები, გარკვეულად ბრძოლა იმისთვის, რომ ვინ უფრო უკეთესად მოაგვარებდა კომუნალურ პრობლემებს ცალკეულ ლოკალური მუნიციპალიტეტის დონეზე. დღევანდელი თვითმმართველობის არჩევნები ეს არ არის ეს კომუნალური პრობლემების მოგვარების არჩევნები, ეს არის ბრძოლის ახალი ველის, სადაც ერთის მხრივ პოლიტიკური სისტემა, პოლიტიკური აქტორების დიდი ნაწილი არიან გარკვეულწილად მოწყვეტილი პოლიტიკურ ვითარებას და არის ესე ვთქვათ ქუჩის აქციების და ესე ვთქვათ საერთაშორისო ესე ვთქვათ ასპარეზის მხოლოდ და ჭრილში დარჩენილი ეს საქმიანობა, ამიტომ თვითმმართველობის არჩევნები არის დამატებითი ალტერნატიული ფრონტის გახსნის შესაძლებლობა და არა კიდევ ერთხელ არანორმალური ჩვეულებრივი თვითმმართველობის არჩევნების სივრცე, სადაც ჩვენ უბრალოდ მერე დავიწყებთ საუბარს, რომელი გზა უკეთესად დავაგეთ თუ რომელი კანალიზაცია უკეთესად გავიყვანეთ. ამაზეა, თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემებია, თითოეულ ადამიანს ეს პრობლემები აწუხებს და მათაც ეს ჭირდებათ, მაგრამ კიდევ ერთხელ ეს არის ძალაუფლების წართმევის ერთ-ერთი შესაძლებლობა. მე მესმის ისიც, რომ რისკიანია, მაგრამ ასევე რისკიანია ბოიკოტი. და ბოიკოტიც ლეგიტიმურია და ბოიკოტიც გამოიყენება პოლიტიკურ სივრცეში და სხვადასხვა ქვეყნებში. ამაზე ცოტა მეტი მინდა მითხრა, თქვენ როგორ უყურებთ, თქვენ ხო ეს რისკები აწონ-დაწონეთ და პარტიაში ამის მიხედვით მიიღეთ გადაწყვეტილება, ხო? ორივე რისკიანი გადაწყვეტილება არის. მათ შორის, როცა თქვენ ფრონტი ახსენეთ, სასურველია, რომ ეს ფრონტი ოპოზიციის მხრიდან თქვენთვის შეიძლება მიუღებელი ძალების, მაგრამ არსებობს მიუღებლობის პროცენტებიც, ასე ვთქვათ, არა? რა ეტაპზეც ახლა ქართული ოცნება არის გადასული თავისი ქვეყნის საგარეო ორიენტაციის ცვლილებით, ავტორიტარული რეჟიმის უკვე ღია დამახასიათებელი ნიშნები და ასე შემდეგ, სხვა დღეს ოპოზიციურ ფლანგზე მყოფი სახელისუფლებო გამოცდილების მქონე პარტიებთან მიმართებაში, რაც არ უნდა კრიტიკულად იყოთ განწყობილი, როგორც მინიმუმ ქვეყნის საგარეო ორიენტაციის შეცვლა ბრალდებად არ გექნებოდათ, ხო? ანუ გინდათ არ გინდათ რაღაც საქმეებში, მათ შორის ეს იქნებოდა სამეგრელოს ორი საკრებულოს მაგალითზე, თქვენ ითანამშრომლეთ რაღაც ეტაპზე, ხო? ხო, იქ ცოტა სხვა ნიუანსი იყო, იქ იყო უბრალოდ ესე ვთქვათ უმცირესობის რაღაც ეს რისკები რო აწონდა, ამ რისკების გათვალისწინებითაც ამ რისკებს შეამცირებ და მონაწილეობის შემთხვევაში მთელი ოპოზიციის თუ არა ძირითადი ნაწილის გამოსვლას. გარკვეულწილად, ხო, ეს არის ერთ-ერთი რისკია. დავსვავ ამავე დროს ამ რისკებზე მინდა მითხრათ, რატომ მიგაჩნიათ, რომ არ მონაწილეობა უფრო დიდი რისკია, ვიდრე მონაწილეობა და არ მონაწილეობის რისკების დაზღვევის თვალსაზრისით ფიქრობ თუ არა, რომ მათ შორის ხაზარაძის, სხვების მიერ გაჟღერებული ინიციატივა, რომ რაღაც ამაზე დისკუსია ოთხ ბარიერგადალახულ პარტიას შორის წარიმართოს, რომ ამ ტიპის მოლაპარაკებებს შეიძლება ქონდეს აზრი. იცით, ახლა მე არ ვიცი რამდენად სიღრმეშია უკვე ეს პროცესში შესული, რამდენად შესაძლებელია მოლაპარაკებები, იმიტომ რომ ჩვენ ერთის მხრივ ყველაზე ცუდი რაც შეიძლება ჩვენთვის, ოპოზიციისთვის მოხდეს, უკვე მომხდარია. ვგულისხმობ იმას, რომ პოლარიზებულია. ბოლო ერთი თვის გამო ჩვენ სხვათა შორის ამაზე გვქონდა საუბარი ჩვენს ეთერში, რატო დავიწყეთ, რატო დაიწყო ამაზე საუბარი ესე ადრე. ნუ დავიწყეთ რატომღაც, იმიტომ რომ გარკვეულმა პოლიტიკურმა პარტიებმა გადაწყვიტეს, რომ 4 თუ 5 თვით ადრე ამაზე უნდა დაგვეწყო და დისონანსი შეგვეტანა იმ პროცესში, რომელიც მაშინ ყალიბდებოდა, რომ რაღაცა კოორდინაციის მექანიზმები უნდა ჩამოყალიბებულიყო სალომე ზურაბიშვილთან და ნუ პრინციპში რო არ ჩამოყალიბდა სრული ყველა პარტიის მონაწილეობით ეს კოორდინაციის მექანიზმი, სწორედაც რო თვითმმართველობის არჩევნებზე დროზე ადრე დაწყებული ლაპარაკი იყო. დღეს რაც ყველაზე მეტად აწყობს ქართულ ოცნებას არის ის ტოქსიკური ველი, რომელიც არის, ანუ ძალისხმევა პოლიტიკური პარტიების არ არის მიმართული ოცნების წინააღმდეგ, არამედ განსაკუთრებით ესე ბოიკოტის, ასე ვთქვათ, კამპანიის მონაწილეები ძალისხმევას ხარჯავენ მხოლოდ იმიტომ, რომ თავიანთი ოპონენტები, თავიანთი ესე ვთქვათ, პოტენციური პარტნიორები გახადონ ოპონენტებმა და დაარქვან იმათ შეკრულები. ნუ ყველაზე მარტივი გამოსავალი, ხო? ნუ შეკრული ხარ, თუ ესე, თუ ჩემ წყუაზე არა ხარ, შეკრული ხარ. ნუ უაპელაციოდ არის საუბარი, რომ ბოიკოტი ძალიან ერთადერთი და სწორი გამოსავალია. შესაძლებელია იყოს გამოსავალი, მაგრამ ერთადერთი და უალტერნატივო არ არის და უაპელაციოდ ესე საუბარიც არ შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი და ჩვენს ისტორიაში, ქართულ ისტორიაში დავანებოთ ჩატ-ჯი-პი-ტიზე კითხვებს, მაგრამ ჩვენს ქართულ ისტორიაშიც კი ბოიკოტის შემთხვევები იყო წარუმატებელი. ბოიკოტს ძალიან დიდი რისკები აქვს, რომ შეიძლება არ შედგეს, შეიძლება ვიღაცამ შეასრულოს ის როლი, რომელიც შეიძლება ბოიკოტი ჩაშალოს, ან ბოიკოტმა შეიძლება რეალურად მიღმა დატოვოს რეალური პოლიტიკური ძალები, პოლიტიკური პროცესი და საბოლოო ჯამში სულ სხვა კომფორტულ ზონაში შევიდეს ქართული ოცნება და რეჟიმი კონკრეტულად ნებისმიერი. ამ ეს რისკები არსებობს. ესე უაპელაციო თქვა, რომ ყველა შემთხვევაში ერთადერთი გამოსავალი არ არის სწორი. ისევე როგორც ამ ტოქსიკურ ველზე არჩევნები ძალიან დიდი რისკები გამოდის. ანუ არჩევნები მარტო იმიტომ რომ მონაწილეობით ეს არ არის გამოსავალი, რა თქმა უნდა. მონაწილეობა სპარტაკიადა ხო არ არის მონაწილეობა მონაწილეობისთვის და არა გამარჯვებისთვის. აქ არის გამარჯვებაც ძალიან კონკრეტულად უნდა განსაზღვროთ რა არის ხო, ჩვენ უნდა ვიცოდეთ თვითმმართველობის არჩევნებით, ვერ დავამარცხებთ ქართულ ოცნებას, მაგრამ შესაძლებელია გამარჯვება ჩაითვალოს ის, რომ კოორდინირებულად, თუნდაც ერთობლივი კანდიდატები, ნეიტრალური კანდიდატები შესაძლებელი იყოს რაღაცა ეტაპზე, რაღაცა სივრცეებში გამარჯვების მოპოვება და შესუსტება ქართული ოცნების იმის, რომ გაგრძელდეს უფრო ძლიერი დინამიური ბრძოლა პროტესტის, რომ საბოლოო ჯამში პროტესტი და პოლიტიკური კრიზისი გადაილახოს არა ამ თვითმმართველობის არჩევნებით, არამედ ისევ დაუბრუნდეთ და თვითმმართველობის არჩევნების, ესე ვთქვათ, შერყევით ძალაუფლების ვაიძულოთ უფრო მეტად ხელისუფლება, რომ დანიშნოს ახალი არჩევნები. იმიტომ რომ ახალი არჩევნების გარეშე ეს პარლამენტი ვერ შედგება და მთავრობა ვერ დაასტაბილურებს თავის მდგომარეობას. ამიტომაც კიდევ ერთხელ. დისკუსია რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ იმ დისკუსიით, როცა ერთი რაღაც ეპითეტებს ასე ვთქვათ გაწეპებს, ავტომატურად დაწყებული აქვს ეს პროცესი და იმ შემთხვევაში ხარ შენ კარგი თუ მარტო მის აზრზე ხარ, არანაირი სხვა დისკუსია არა, უაპელაციოდ ამას საუბარ, მე ფიქრობ, ეს არის არასწორი, ეს არის ყველაზე მეტად რაც აწყობს ქართულ ოცნებას, ტოქსიკური ველი, პოლიტიკურ ველზე ეხლა გაყოფილია პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა პარტიები ფიქრობენ მონაწილეობას, რაღაც პარტიები კატეგორიულად ამბობენ ბოიკოტირების საკითხზე არიან. ამ შემთხვევაში და ბოლო ერთი თვის განმავლობაში მთელი ძალის ხმევა და ენერგია მიდის ამ პარტიებს შორის დაპირისპირებაზე, საბოლოო ჯამში ჩვენ ვხედავთ, რომ ქართული ოცნება იტაცებს ადამიანებს. როგორ ფიქრობთ, სალომე ზურაბიშვილს ეს როლი ან პოლიტიკური რესურსი აღარ აქვს იმისთვის, რომ ერთ დროს იმ მაგიდასთან მსხდომი ძირითად მსხვილი პოლიტიკური მოთამაშეები, როგორც მათ შორის გახარია, ან სხვა პოლიტიკური პარტიები იყვნენ, იგივე ცვლილებებისთვის კოალიცია და ასე შემდეგ, რომ ერთი ნაციონალური მოძრაობა, რომ კვლავ ასე ვთქვათ, თავი მოუყაროს, თქო არასწორი სიტყვაა, მაგრამ შეთავაზოს რაღაც ტიპის ფორმატი, სადაც კოორდინაცია რაღაცაზე მაინც შეიძლება. ქალბატონ სალომეს ნამდვილად აქვს მნიშვნელოვანი რესურსი და მნიშვნელოვანი შესაძლებლობა, მაგრამ ის ჯადოქარი ვერ იქნება და პარტიები, თითოეულ პარტია ესეთი კატეგორიული როცა იქნება პოტენციურ პარტნიორებთან, ანუ ისინი პოლიტიკური პარტიები თუ ჩვენ გარგვიხილავენ როგორც პოტენციურ პარტნიორებს ბოიკოტის რეჟიმში, როგორც მინიმუმ სხვა ტონით უნდა ესაუბრებოდნენ თავი პოტენციურ პარტნიორებს. ქალბატონ სალომე ამ, ესე ვთქვათ, განწყობას ესე ვერ შეატრიალებს, იმიტომ ორი კითხვა მაქვს, მივხვდი რომ სკეპტიკურად ხარ და ამ არა, მე უბრალოდ მგონია რომ მას აქვს რესურსი შესაძლებლობა, მაგრამ ის ჯადოქრობას ვერ ჩაიდენს და ადამიანები ხო. აი მაგალითად თქვენ შემდეგ ლელოს წარმომადგენელი გვეყოლება და როცა ლელო თავის არგუმენტებზე საუბრობს, მათ შორის ერთ-ერთი არის მათი მხარდამჭერების და ზოგადად ოპოზიციურად კრიტიკულად განწყობილი ელექტორატი როგორი განწყობები აქვს გარკვეულ სოციოლოგიური კვლევების შედეგებზე დაყრდნობით. თქვენ გქონდათ თუ არა რამე შესაძლებლობა საკუთარი ან რაიმე ისეთი კვლევა გენახათ? არა, გვაქვს ეხლა ჩვენ მაგის ეს გამختارიყო ერთ-ერთი საფუძველი თქვენი გადაწყვეტილების. არა, მაგის რესურსი ეხლა ჩვენ მართალი გითხრა არა გვაქვს რაღაცა რაოდენობრივი კვლევა გავაკეთოთ, უბრალოდ ამომრჩეველი როგორ ფიქრობს მაინც აი ეს რაღაცა კი, ახლა ჩვენ ასე ვთქვათ, შიდა კომუნიკაციები რაც გვაქვს თვითონ პარტიის წევრებთან, ადამიანებთან კომუნიკაციით რაც გვაქვს, რა თქმა უნდა ეს ძალიან ამის განზოგადება და სოციოლოგია ამას ესე არ უყურებს, რა თქმა უნდა. თქვენი ამომრჩეველი საკმაოდ დიდი ნაწილი უფრო ურბანული, ანუ ქალაქების მოსახლეობა იყო, მათ შორის საჯარო მოხელეებიც და ასე ვთქვათ, და აქ დომინირებს ზუსტად აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნებში არ შესვლა უფრო პოპულარული არის ეს იდეა და ამ ხრივ ხო, ანუ ესე შეიძლება ითქვას, სოციალური მედია ხშირ შემთხვევაში ცდომილებას ახდენს ხოლმე და ზუსტად ამის დადგენა რა არის, საზოგადოებრივი აზრის, იმიტომ რაღაცა ყველაზე აქტიური ნაწილი შეიძლება უფრო დომინირებდეს, მაგრამ სინამდვილეში უფრო მეტი იყოს სხვა მოსაზრების. ყველა შემთხვევაში კიდევ ერთხელ მე ვუბრუნდები იმას, რომ დღეს ტოქსიკურია ველი. ყველა შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ფრუსტრაცია ხდება ოპოზიციური ამომრჩევლის, იმიტომ რომ ვერ ხედავენ კონკრეტულ გზას. აი ეს კონკრეტული გზაც და ბოლო კითხვა ეს იქნება, ერთ-ერთი შეთავაზება დღეს მოვისმენ თქვენგან იყო ნეიტრალურ კანდიდატზე შეთანხმება დიდ ქალაქებში, ხო? რაღაც გარკვეულ კანდიდატებზეც იყო მერე საუბარი, არა თქვენს მიერ, მაგრამ ვერსიები გაჩნდა, ხო? ნუ მაგალითისათვის აი ითქვა ასეთი იდეა, რომ მაგალითად აი ბათუმში მზია ამაღლობელის კანდიდატურა რო დასახელდეს ბათუმის მერად, თბილისზეც ითქვა რაღაცები და ასე შემდეგ. რამდენად პერსპექტიულად მიგაჩნიათ ამ იდეების შემოდგება? იცით, კიდევ ერთხელ მგონია, რომ ნეიტრალური კანდიდატები მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ განსხვავებით 21 წლისას, როდესაც იყო პრინციპში რამდენიმე ფლანგი იყო და იყო რა გარკვეულად დიდი კოალიციაც ოპოზიციური იყო, არა კოალიციის მიღმა არსებული პარტიებიც, მაშინ ცოტა სხვანაირი იყო მოცემულობა. დღეს, ესე ვთქვათ, ძალისხმევის კონცენტრაციის, კონსოლიდაციის და შეთანხმება ნეიტრალურ კანდიდატებზე, იმის რომ არც ერთი პარტიის არა, თუნდაც ნეიტრალურ ნომერზე, მე ფიქრობ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ანუ თეორიულ შესაძლებლობას გამარჯვების და გამარჯვება იმ ზღვარით, რასაც ეს იდეაც ამიტომ საჯაროდ იდეა საინტერესოა და ვფიქრობ, რომ ეს ნეიტრალურ კანდიდატებზე საუბარი და ამაზე შეთანხმება, იმიტომ რომ ერთი პარტიის კანდიდატი შეიძლება არ მოგვეწონოს ჩვენ, ჩვენი არ მოეწონოს სხვას და ანუ ნეიტრალურზე, რომელიც უფრო მოგვცემს საშუალებას, რომ კონსოლიდაცია რესურსების გამარტივდეს და დაუჭიროთ ყველა მხარე, ეს ფიქრობ არის შესაძლებელი და მე ფიქრობ, რომ ამ გზით წასვლა კარგია, ოღონდ კიდევ ერთხელ ტოქსიკურ ველზე არც ერთი არ იმუშავებს, არც ბოიკოტი იმუშავებს, არც არჩევნები და დღეს რაც ხდება ამაზე დამერწმუნეთ, ყველაზე მეტად ბედნიერი და გახარებული არის ივანიშვილი დღეს რაც ხდება პოლიტიკურ ველზე. მადლობა დიმიტრი ცკიტიშვილს, გახარია საქართველოსთვის ერთ-ერთ ლიდერს.